საქართველოს კონსტიტუცია კიდევ ერთხელ იცვლება. ხო, პარლამენტი ლაზიკის საკითხებს განიხილავს. საყოველთაო სახალხო განხილვის კომისია მუშაობა დაასრულა. ლაზიკის სტატუსთან დაკავშირებით საკონსტიტუციო ცვლილებების პროექტი პარლამენტის დღის წესრიგში უკვე შეტანილია. პროექტის თანახმად ლაზიკის სტატუსი ორგანული კანონით უნდა განისაზღვროს. თავად ორგანული კანონის კონკრეტული შინაარსი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა პროექტის მიხედვით ლაზიკაში, რა თქმა უნდა, მისი აშენების შემთხვევაში განსხვავებული სამართლებრივი ურთიერთობები იქნება ვიდრე მთელს დანარჩენ საქართველოში. ლაზიკას სტატუსი ავტონომიური რესპუბლიკა არ იქნება. Ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის თავმჯდომარე და გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე დიმიტრი ლორთქიფანიძე მატრიცაში. Საგამომშვიდობისა და დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. პრინციპში ლაზიკას ორი ლაზიკის თემის განხილვა ორი მიმართულებით შეგვიძლია წავიყვანოთ, ეკოლოგიური და თქვათ ესე სამართლებრივი და იურიდიული და თქვენ ახლა ორივე კრიტერიუმს აკმაყოფილებთ. ერთის მხრივ იურისტი ხართ, მეორის მხრივ გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე, მაგრამ მაინც იურიდიული საკითხით მინდა დავიწყო. კონკრეტულად რაზე არის ამ შემთხვევაში საუბარი? რას ნიშნავს განსხვავებული სამართლებრივი სისტემა ერთ ცალკე აღებულ ქალაქში? დიახ, მართლაც ძალიან საინტერესო თემაა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ლაზიკასთან დაკავშირებული საკითხის კულტივირება გაცილებით უფრო ადრე იქნა დაწყებული, ვიდრე საყოველთაო სახალხო განხილვის კომისია დაიწყებდა მუშაობას. Და ერთგვარი ირონიული ღიმილითაც კი ხდებოდა ხოლმე საზოგადოება ამ აზრთან დაკავშირებულ საკითხებზე მსჯელობას. Თუმცა მოულოდნელად, დაახლოებით თვენახევრის წინ, საქართველოს პარლამენტის ბიუროზე იქნა ინიცირებული საკონსტიტუციო ცვლილება, რომლითაც უნდა განსაზრულიყო ქალაქ ლაზიკის სტატუსი და ქალაქ ლაზიკასთან დაკავშირებული ლაზიკა როგორც თქვა თვითმართველი ერთეული, ავტონომი, ურბანული ავტონომია, რომლის მსგავსიც გახლავთ ჰონგ-კონგი. მართალი გითხრათ, იმდენად მოულოდნელი იყო ამ საკითხებთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, თემების წინ წამოწევა, რომ ჩვენ პირველი რაც მოვახერხეთ, მოვითხოვეთ ყველანაირი პარამეტრი, რომელთაც უზრუნველყოფილი უნდა ყოფილიყო აღნიშნული ცვლილებები, მაგრამ არანაირი პარამეტრი არ აღმოჩნდა. რას ნიშნავს პარამეტრი? პარამეტრები დაკავშირებული ურბანული ავტონომიის, ქალაქის მშენებლობასთან, ხომ? დაწყებული თქვათ იგივე გარემოზე ზემოქმედების შეფასების კუთხით, ეკონომიკური პარამეტრები თუ რას ეყრდნობოდა და ნუ აი აქედან გამომდინარე ჩვენ დავასკვენით და მე მგონი სრულიად სამართლიანადაც რომ ეს იყო ერთი ადამიანის თავში მოხარშული და მოფიქრებული აზრი, იდეა, რომელმაც მოინდომა და მოითხოვა, რომ მოულოდნელად ყოფილიყო ეს ყველაფერი ინიცირებული. რაღაცა ინტრიგა დათესა. მე ვკითხულობდი ამ ლაზიკასთან დაკავშირებით რაღაც მასალებს და იქ დაახლოებით ესეთი ფრაზაა, რომ ლაზიკა ეს არის, როდესაც ლაზიკის შენობლობაზე საუბრობთ, არა ქალაქის შენობლობაზე, ესე შენობების და ბეტონის და რკინის და ასე შემდეგ სახით, არამედ როგორც იდეაზე, რომელიც სულ სხვა სტატუსის მატარებელია, სულ სხვა ტიპის ქალაქზეა ლაპარაკი. იუსტიციის სამინისტრის მოადგილე გიორგი ვაშაძე საერთოდ ძალიან საინტერესო ფრაზაა ნათქვამი, რომ ლაზიკის იდეა მას ეკუთვნის და მას ეს იდეა მოვიდა ინტერნეტში რაღაც საიტების თვალიერებისას, ოდესაც წააწყდა ეწოდებულ, ნახო როგორ ქვია, ქარტიის ქალაქის იდეა, ესე იგი ქარტიის ქალაქის იდეა. შემდგომში აღმოჩნდა, რომ ჩვენი თანამემამული შეერთებული შტატების მოქალაქე აცხადებს პრეტენზიას, მსგავს ყოველ შემთხვევაში სახელწოდება ლაზიკა ვერ მოუვიდოდა თავში ბატონ ვაშაძეს, იმიტომ რომ სულ რამდენიმე წლით ადრე იყო უკვე ეს აზრი წინ წამოწეული. Საქმე იმაში გახლავთ, რომ თავად ეს სამართლებრივი ფორმა არის ჩვენთვის აბსოლუტური სიახლე, ხომ? ეს არის თვითმართველი ქალაქი, ავტონომია, რომელსაც გააჩნია თავისი კანონმდებლობა და ეს კანონმდებლობა არსებითად განსხვავდება ქვეყნის დანარჩენ ტერიტორიაზე მოქმედი კანონმდებლობით. მაგალითად, ჰონგ-კონგის შემთხვევაში, რომ ვთქვათ, ჰონგ-კონგისა და ჩინეთ შორის აბსოლუტური სხვაობაა საკანონმდებლო ბაზაში შორის. ერთადერთი კანონმდებლობა, რომელიც ჰონგ-კონგში მუშაობს ჩინეთისა, გახლავთ გარემოს დაცვითი კანონმდებლობა. Das war schon das Garemos dazu alles. Das ist die Samarlis Kanonmdebulobis tvalsazhitsats ganskhovebi. Absolutnat. Quella mimartvulebit Hong Kongs ak tavisi sruli autonomia. Es am shemtkhovashi chven sakartvelos shemtkhovashi gvikmnis tsarmodgenas rom ikmneba anklavi, romelsats ekneba garda tavisi yurduli statusisa, sva, aso tvakat, privilegiebi da svat shoris arsebitat es khalaki ikneba უცხოური კაპიტალის დაქვემდებარებაში, შესაბამისად მას ეყოლება თავისი მფლობელებიც და საუბარი იმაზე, რომ ლაზიკა დაასაქმევს მრავალ ქართველს, ეს თეორიულად რომ წარმოვიდგინოთ სრულიად შესაძლებელია, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ქართველები, ანუ საქართველოს მოქალაქეები არ იქნებიან მფლობელნი ამ ტერიტორიაზე არსებული, თქვათ, უძრავი ქონების.
Vinaydan saubariya asıulubit milyardı dolaris investisiyazı, როგორც საყოველთაო სახალხო განხილვის კომისიაზე იქნა წარმოდგენილი. Თუმცა მანამდე ინფრასტრუქტურული პროექტების, ასე ვთქვათ, განხორციელებას სახელმწიფო იღებს თავის თავზე და აი აქედან იწყება ახლა მთავარი. Კოლხეთის დაცული ტერიტორია, სადაც უნდა აშენდეს ლაზიკა, მოიცავს 53000 ჰექტარს. ლაზიკის აშენება იგეგმება 3000 ჰექტარზე, მოგესალმებით, ეს არის Anakliyasa da Ulevşoris arsebuli teritoriya. Romelits gakhlavt Çartenian teritoriya da am teritoriyas itsavs Saertashoriso konventsia. Ramsaris konventsia, sari Çartenian teritoriyebis datsvis Saertashoriso konventsia. Bunebrevi habitatebi, anu ais ekosistemebi, unikaluri ekosistemebi, romelshits binadrobs 192 prinveli, matshoris 21 gadampreni არის საერთაშორისო კონვენციის დაცვის ქვეშ. Მხოლოდ იმიტომ, რომ ეს არ არის ჩვენი ბუნებრივი მემკვიდრეობის ძეგლი, მხოლოდ ქართველებისთვის, საქართველოსთვის. Ეს წარმოადგენს სხვა სახელმწიფოთათვის მეტად მნიშვნელოვან სტრატეგიულ, თქვათ, ადგილს, სადაც გადამფრენი ფრინველები მოგახსენეთ 192 ფრინველიდან 21 გადამფრენი ფრინველი იბუდებს, იზამთრებს და შემდგომ მიდის თავის სამშობლოში. Როდესაც ჩვენ საკითხს ვსვავთ ასე, რომ გაქვთ ელემენტარულად, თქვათ, საკითხი შეთანხმებული საერთაშორისო სამართლებრივ დონეზე. Პასუხია ძალიან ხისტი. Პასუხს ვიღებთ ასე. Ჩვენ გვირჩევნია კონდეს მნიშვნელოვანი ეკონომიკური ეფექტი. Გამომდინარე იქიდან, რომ ლაზიკა გულისხმობს რამდენიმე ზონას. Ერთ-ერთი არის სპეციალური ეკონომიკური ზონა, მეორე გახლავთ ინდუსტრიული ზონა და ასევე ურბანული ზონა. Და პასუხია ასეთი, რომ ჩვენ გვირჩევნია კონდეს მნიშვნელოვანი ეკონომიკური ეფექტი, რაც რა თქმა უნდა გარკვეული, ასე ვთქვათ, გარკვეული მნიშვნელობის ღირებულებების დათმობას გულისხმობს და მათ შორის ჩვენ ეს საუბარი იყო იმაზე, რამდენიც მეზი უმრავლესობა აცხადებს, რომ მართალია ჩვენ ვართ ამ რამსარის კონვენციის წევრი და ამ რამსარის კონვენციაში აღწერილია მთლიანად ეს ტერიტორია, მაგრამ ის ექვემდებარება გადაკეთებას ქვეყნის განვითარებასთან ერთად, მოდი ასე ვთქვათ. Საქმე იმაში გახლავთ, რომ მაგალითად ბათუმის შეხვედრაზე ეკოლოგიურ მეცნიერებათა დოქტორი მობრძანდა, მაგრამ მის გვარი არ მახსოვს, ქალბატონი იზო, რომელმაც განაცხადა, რომ ეს არის სერიოზულ რისკებთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, ექსპერიმენტი, რომლის ჩატარების უფლებაც მნიშვნელოვანი, ასე ეკოლოგიური და სხვა ტიპის კვლევების გარეშე უბრალოდ იქნება დაუშვებელი. მაშინ, როდესაც საქართველოს პარლამენტში შემოვიდა უკვე კანონი, რომლითაც გარანტირებულია ფოცსა და ანაკლიას შორის შემაერთებელი გზის მონაკვეთის მშენებლობა. 800 ჰექტარს მიწაზე არის საუბარი. ეს არის 800 პლუს 3000 ჰექტარი, სწორედ ამ დაცულ ტერიტორიებზეა საუბარი. Და აი ეს ბუნებრივი ჯებირი, რომელიც ყოფს შავ ზღვასა და ჭაობს და თქვენ მოგეხსენებათ, ყოველ შემთხვევაში მე შეგახსენებთ, რომ დაახლოებით მეტრ ნახევრით უფრო დაბლა არის ნიშნული ჭაობის, ვიდრე ზღვის ზედაპირი. Და ჩვენ ყავდა ქალბატონი ნინო ჩხობაძე, რომელმაც ძალიან საინტერესო ვარაუდი გამოთქვა, რომ თუ კი იქ დაიწყება მშენებლობა, შესაძლოა მოხდეს ისე, რომ შავი ზღვა ქუთაისამდე წკი მივიდეს. დიახ, იმ შემთხვევაში თუ კი აი ეს გუბასარნიკიძეს ექნება ჯებირი, ბუნებრივი ჯებირი იქნება ხელყოფილი ადამიანის ჩარევის შედეგად. Აქვე ისმის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, რომელზეც ჩვენ პასუხი არ მეგვიღია. Რა ბედი ეწია ფოთის თავისუფალ ეკონომიკურ ზონას? Ეხა ამაზე მინდა საუბარი, მეც მაინტერესებს. ჩვენ იყო საუბარი, რომ შეიქმნებოდა თავისუფალი ინდუსტრიული ზონა, ინდუსტრიულზე იყო თორსტები ფოთში საუბარი, ასევე იყო საუბარი იგივე ქუთაისში, ავტოქარხნის ტერიტორიაზე. Იყო საუბარი აბაშაში თორსტები. Ანუ რამდენიმე ზონაზე იყო საუბარი და ბოლო ინფორმაციით ის რომ არაბმა ინვესტორებმა ფოთი მიატოვეს, ეს არ არის ახალი ამბავი, ჯერ კიდევ 2008 წელსში მოხდა ეს ამბავი, მე შემდეგ შემოვიდნენ ირანელი ინვესტორები, თვარსტები და სულ 3 მილიონი დღის წინ იყო ინფორმაცია, რომ ირანელებმაც უარი თქვეს. აი ყველაფერ ამის შემდეგ, რამდენად გამართლებულია ლაზიკასაში, რამდენად შეიძლება ლაზიკა ვთქვათ იმ ფუნქციას, რაზეც პრეზიდენტი უმრავლესობას აუბრა. მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ არავითარი პაროცა ვამბობ, რომ არავითარი პარამეტრი ლაზიკასთან დაკავშირებით არ არსებობს, გულისხმობ იმას, რომ ეს არის ერთი ადამიანის ფანტაზია. ლაზიკასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს რაღაცა ასეთი 3D-ში გაკეთებული მაკეტი, კომპიუტერული გრაფიკით შესრულებული, რომელიც ძალიან შთამბეჭდავი ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ, როდესაც ჩვენ სვავთ კითხვას პარამეტრებთან დაკავშირებით, არაფერზე პასუხი არ აქვს. ელემენტარულად გეტყვით, რომ ლაზიკის სტატუსი განისაზღვრება ორგანული კანონით, ხო, წარმოდგენილი საკონსტიტუციო ცვლილებებით.
organuli kanonis proyekti როგორც minimum unda iqos ganxilvadi, rodesat sakonstitutsio tsvrlebebzeb saubrobt da rodesat sazogadvebamde migvak ragatsa konkretno. Ამჯერ უნდა განეხილებოდეს ორგანული კანონი და შემდეგ უნდა ჩაიწეროს კონსტიტუციაში რომ ეს საკითხი აუცილებლად ორგანული კანონი გამომდინარეა ამ საკონსტიტუციო ცვლილებიდან ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ ორგანულ კანონში უკვე დეტალურად უნდა იქნეს გაწერილი აი ამ სამართლებრივი იურიდიული ფორმა ამ ქალაქისა და ყველა ის პარამეტრი რომელიც დაკავშირებულია როგორც ინდუსტრიულ ასევე ეკონომიკურ და ასევე ურბანულ ზონებთან. Ესე ჰაერზე საუბარი რომ ჩვენ შევქმნით 21 საუკუნის ახალ ქალაქს ძალიან ლამაზად ჟღერს, მაგრამ არავითარი დასაბუთება მას არ გააჩნია და ეს არის ერთი ადამიანის პიარისთვის გაკეთებული რაღაცა ლამაზი ილუზორული ხედვა. Არის საუბარი რომ ეს განსხვავებული სამართლებრივი სისტემა რომელიც უფრო ხშირად აპელირება მიდის ბრიტანულ სასამართლო სისტემაზე. Ეს სისტემა უნდა შემოიღო ლაზიკაში თქო დაახლოებით. Საუბარია იმაზეც რომ თქო ლაზიკაში მოიწვიონ თქო როგორ დუბაის შემთხვევაში მოხდა დუბაიში მიიწვიეს თქო გადამდგარი ბრიტანელი მოსამართლეები რომლებიც მაღალი ნდობით სარგებლობენ ზოგადად სოფლიოში რომ ლაზიკა გარშემორტყმულია შავი ზღვის აუზით რომ გარშემო არის 53 დიდი ქალაქი რომლის მოსახლეობა მილიონს აღემატება შესაბამისად ეს დაახლოებით 1.5 ფრენაშია ლაზიკადან აიღებს მოდი ესე ვთქვათ შავი ზღვის დუბაის ფუნქციებს შეიტავს. ზანდინად რეალურად გეჩვენება თქვენ ახლა ესეც. დიდი მადლობა. პირველ რიგში ძალიან დეტალურად შეგისწავლიათ. კითხულობდი ხო? მეც მაინტერესებს, იმიტომ რამდენიმე საკითხია, რომელიც საინტერესოა, რომ თუ კი ეს რეალობაა, თუდად არ ჟღერს. ხო, ეცეთ რაშია საქმე. მე კიდე ერთხელ მეორებ ახლა საუბარი იმაზე, რომ პოტენციური ლაზიკიდან 2000 კილომეტრის რადიუსში არსებულ ქალაქებისთვის ლაზიკა შეიძლება ჰაბის ფუნქციას, კიდე ერთხელ მეორებ ძალიან კარგად ჟღერს. ნე. მაგრამ მეორეს მხრივ, ბატონო გოგი, თქვენ მოგესწენებათ, რომ ჩვენთან მიწა საქართველოს კონსტიტუციის თანახმად გახლავთ საბაზრო ობიექტი, ანუ მიწა იყიდება. განსხვავებით სხვათაშორის სომხეთის კონსტიტუციიდან, სადაც პირდაპირ არის ჩადებული საკუთრების დაცვის მუხლთან დაკავშირებით, რომ სომხეთის მოქალაქეობის არ მქონე პირს, ანუ უცხო ქვეყნის მოქალაქეს, ეკრძალება სომხეთის ტერიტორიაზე მიწის შეძენა. ჩვენთან უძრავი ქონების შეძენა მასთან დაკავშირებულ არასასულთო სამეურნეო მიწასთან ერთად შესაძლებელია რომ იქნეს ასე თქვა შეძენილი უცხოელის მიერ. ბუნებრივია ლაზიკის ტერიტორია მას შემდეგ რაც იგი ურბანული სტატუს ურბანული ავტონომიის სტატუს მიიღებს გახდება არასასულთო სამეურნეო და მისი სრული მოცულობით შეძენა თავისი უძრავ მოძრავით და ყველაფრით რაც ინვესტიციასთან არის დაკავშირებული 100% შეიძლება აღმოჩნდეს უცხო ქვეყნის მოქალაქეთა ხელში და ეს აფხაზეთის საზღვართან ქმნის გარკვეულ ახალ ანკლავს, რომელსაც ექნება თავისი პოლიტიკური დატვირთვაც. ეხლა რამდენად გვაწყობს ჩვენ ეს, რამდენად გაგვაუცხოვებს თქვა ჩვენთან ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებით, ეს ცალკე თემაა და მოდით ახლა ამაზე უცებ ვერ მივჭელებთ. მეორეს მხრივ ეს მართლაც ლამაზად ჟღერს, მაგრამ მე ღრმად მწამს რომ მას არავითარ შემთხვევაში არ უწერია ასე ვთქვათ ამ ოცნებას, ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში ამ ილუზიას ახდენა, ვინაიდან ფოთის მაგალითი და თქვენ მოგეხსენებათ რომ ნიკო ნიკოლაძემ თავის დროზე ფოთის პორტის შექმნისა და განვითარების კონცეფციაში თავისი სიცოცხლის მნიშვნელოვანი წლები ჩადო, მაგრამ დღემდე დღეს როდესაც ჩვენ კითხვას ვთქვათ რა ბედი ეწია ფოთის თავისუფალ ეკონომიკურ ზონას, ჩვენ პასუხობენ რომ ფოთის პორტი არ არის საკმარისი იმისთვის რომ 30000 ტონაზე მეტი წყალწყვის გემები მან მიიღო. ეს არგუმენტია სხვადასხვა. ხო, ჩვენ გვეუბნებიან რომ ფოთის პორტი არის 100 წლის განმავლობაში მრავალი ჩაძირული გემით აკვატორია, სპორტის აკვატორია, ამოვსებული და ეს დამატებით საფრთხეებს ქმნის. მაგრამ ჩემთვის ცნობილი ერთი რამ, რომ ჯერ ერთიც არის თუ არა ფოთი სხვა სპეციალისტები ამბობენ მაგალითად რომ 45000 ტონა წყალწყვის მიღება შეუძლია გემების ფოთის პორტს. ასევე ჩემთვის უცნობია თუ რატომ არ შეიძლება დაიხარჯოს ფული იმისთვის რომ გაიწმინდოს ფოთის აკვატორია და უფრო მეტად გაღრმავდეს თქვათ იმ მილიარდებით რომელიც იგეგმება. მით უმეტეს როდესაც დღეს ფოთის პორტი და ურბანული ფოთი ერთმანეთისაგან აბსოლუტურად ასე თქვათ განყენებულია, დეზინტეგრირებულია ასე თქვათ და არავითარ მონაწილეობას ფოთის პორტი ფოთის მოსახლეობის ეკონომიკური ცხოვრების ასე თქვათ წარმატებული ცხოვრების ასპექტში არანაირ როლს არ იღებს. და მთელი ფოთი ასე ვთქვათ ხრჩება განზე და ვიწყებთ ახალი შუშებიანი გამჭირვალე რაღაცა ახალი ფანტასმაგორიული არის მოსაზრება რომ ფოთი მაინც დაგეგმილი არის ვთქვათ მე-19 საუკუნის ბოლოს შესაბამისად ის არ არის გათვლილი
თანამედროვე თანამედროვე ტექნიკაზე, ხო თანამედროვე დიდი ზომის ავტომობილებზე, რომელიც გადამზიდავებზე, რომელიც ასეთი კონტეინერები გადაგდა ასე შემდეგ და ლაზიკა იქნება თანამედროვე ქალაქი, თანამედროვე ინფრასტრუქტურით, რომელიც ყველაფერ ამას გაითვალისწინებს. ძნელია ძველი ქალაქი სოლოლაკის გადაკეთება უბრალოდ უფრო რთულია ვიდრე ახალი ქალაქის აშენება. არის ამაშკარ. Არა, გასაგებია, მაგრამ როდესაც ჭაობზე ვიწყებთ გრანდიოზულ მშენებლობას და როდესაც გარემოს დამცველები გვეუბნებიან, რომ ტორფის დიუნების ხელი სხლება, ეს არის ეკოლოგიური კატასტროფის მაუწყებელი და რომ არ შეიძლება ამის გაკეთება, უკვე გვეუბნებიან, ხო? დედამიწის მეგობრები, მწვანეები, ეკოსამართლის ცენტრი, არა მაქვს საუბარი რაც თითო პიროვნებაზე, რომელიც თავის აზრს გამოთქვამს. Ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ცალსახად აცხადებენ, რომ ანაკლიასა და ყულებს შორის არსებული ტერიტორიაზე რაიმე ურბანული დაგეგმარება აპრიორი არის, ასე ვთქვათ, წარმოუდგენელი. წინამდებარე შემთხვევაში მე მაქვს ესეთი შეკითხვა. Იმისათვის რომ ფოთიდან ჩვენ მოხვდეთ ყულებში, იმაში ანაკლიაში, უნდა წავიდეთ ზუგდიდში და ზუგდიდიდან და შემოვიდეთ დაახლოებით 75 კილომეტრი უნდა გავიაროთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, მაშინ როდესაც საბჭოთა კავშირის პერიოდში ჯერ კიდევ სახელმწიფო დაგეგმარების კომიტეტი გეგმავდა ხოლმე და ვერასრულებდა რესპუბლიკა. მე ძალიან ეჭვმება, რომ საბჭოთა კავშირში მაინც და მაინც ეკოლოგიაზე ზრუნავდა. არა, სხვა რამეს არ მოხდა. ეგრეთ წოდებული გოსპლანი მაშინ გეგმავდა ეკონომიკას ხო თითოეული რესპუბლიკისთვის და ვერ ხდებოდა ათვისება იმდენად დიდი იყო ფული. რატომ არ შეეძლოთ იმდროინდელ მამებს, ასე ვთქვათ, მათ შორის ფოთის ექსპერიმენტის წამომწყებებს, აბაშის ექსპერიმენტის წამომწყებებს, რომ გაეკეთებინათ ეს 15 კილომეტრიანი შემაერთებელი გზა ფოცსა და ანაკლიას შორის? როგორ ფიქრობთ, რატომ არა? არ ვიცი. იმიტომ რომ მაშინაც აზროვნებდნენ ადამიანები, მაშინაც არსებობდნენ გარემოს დაცვითი სამართლის სპეციალისტები და მაშინაც არსებობდა წარმოდგენა იმაზე, რომ ეს ბუნებრივი ჰაბიტატების ხელისხლება არის ყოვლად დაუშვებელი და ყოვლად წარმოუდგენელი. მაგრამ ბატონ დიმიტრი, ხვალ პარლამენტი, მე ნაკლებად მეყარება ეჭვი იმაში, რომ პარლამენტი ამ საკითხს არ განიხილავს, ან არ გადაწყვეტს ისე როგორც უკვე გადაწყვეტილია პრინციპში როგორც ჩანს. მე მინდა გითხრათ, რომ ეს საყოველთაო შეიძლება ზეგმუშაობას დაიწყოს, სულ არ არის გასაკვირი. დიახ, საყოველთაო სახალხო განხილვის კომისია, მე გეტყოდით, რომ არის მხოლოდ პირობითად საყოველთაო სახალხო განხილვის, იმიტომ რომ ფოთშიც, ბათუმშიც, ოზურგეთშიც, ქუთაისშიც, თელავშიც ძირითადად თავს იყრიდნენ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის თანამშრომლები, რომლებიც ბალასტს ქმნიდნენ. მაგრამ იყვნენ ადამიანები, რომლებიც მწვავე პროტესტს გამოთქვავდნენ და ისინი იმყოფებოდნენ უმცირესობაში, მაგრამ ზოგიერთ ქალაქში უმრავლესობაშიც. აი ზუგდიდში მაგალითად, ნუ რაღაც ესეთი საოცარი სპექტაკლი დაგვიდგეს, როდესაც მოიყვანეს ადგილობრივი უნივერსიტეტის რექტორი თავის სტუდენტებთან ერთად და ერთ-ერთი სტუდენტი, რომელიც როგორც ჩანს წინასწარ დარიგებული იყო, წამოდგა და განაცხადა: დიახ, მე მირჩევნია 30000 ტურისტი დაფრინავდეს საქართველოში, ვიდრე 30000 გადამფრენი ფრინველი, ასე ვთქვათ, მოძრაობდეს რაღაც მარშრუტზე. Ну, აი აქამდე მივიდა საქმეში. ეს იყო წინასწარ დაგეგმილი, რაღაც წინასწარ შეთითხმული შეხვედრა, რომელსაც მე ვერ უწოდებ, რა თქმა უნდა, საყოველთაო სახალხო განხილვის. ეს საკითხი მოითხოვს განსაკუთრებულ შესწავლას და იმ შემთხვევაშიც კი თუ კი საქართველოს პარლამენტი საკომიტეტო მოსმენებზე გაიტანს ამ საკითხს და მიიღებს და ეჭვი არ მეპარება, რომ უმრავლესობა მას შეძლებს წარმატებით, მას არ უწერია, რა თქმა უნდა, ახტენა, სანამ ახალი ხელისუფლება, ასე ვთქვათ, მიღებულ აქტს არ ჩაუტარებს შესაბამის რევიზიას და მე ვფიქრობ, რომ ოქტომბრის არჩევნების შედეგად მითი რაღაც ილუზორულ ლაზიკაზე შეიცვლება რეალური წარმოდგენები ჩვენ შესაძლებლობებზე. რამდენი მოლოდინი უკავშირდება ოქტომბრის არჩევნებს? კი, ნამდვილად, იმიტომ ყველაფერი ოქტომბრის არჩევნებს. ჩვენ სერიოზული საფრთხის წინაშე შეიძლება დაგვაყენოს ერთი კაცი სამანტიურისტულმა ჩანაფიქრებმა საკუთარ წარმოდგენებს. ძალიან დიდი მადლობა ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის თავმჯდომარე დიმიტრი ლორდკიფანიძე იყო ჩვენი სტუმარი.